Surat anu arcot. Rasu așiari mamuca Khazaradze cu un spartei astan. Dit când s-ar fi la paracet, mocle da concretul la dgaccent pasuxro, si martlestan amasara na eric avșiri araux, da tu upro detalul la dga interesat, meșemizlia agihsnat cemies, mocle pasuxi, mitrom, tu vinme mainț, odenav mainț, chahedulia, RTN Național Mudraobis, managementi, da martvis structura și, ძალიან კარგად იცის, რომ პარტია იმართება კოლეგიალურად. Კი ბატონო, ნიკა მელია დღეს არის პარტიის თავმჯდომარე, მაგრამ პარტიის მართვა ერთპიროვნული გადაწყვეტილებებით არ ხდება. Ასე რომ თუ ვინმე პარტიაში მის უმაღლეს მენეჯმენტში ვინმეს ადანაშაულებენ რაიმე შეთქმულების თეორიებში, მონაწილეობაში, გარიგებაში და ასე შემდეგ, უნდა გითხრათ, რომ მაშინ ეს პასუხისმგებლობა მთლიანად სოლიდარულად უნდა ნაწილდებოდეს ყველა იმ დანარჩენ აქტორთან, აქტორზე, ვინც იღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებებს კოლეგიალურად. Და შესაბამისად, მაშინ გამოდის, რომ მარტო მელია კი არ არის ასეთ გარიგებებში, ხო? Მაშინ ხერხეულიძეც გარიგებულია, ნუგზარციკლაურიც გარიგებულია, აკომინაშვილიც გარიგებულია და უამრავი ის თავ გადადებული პატრიოტი და მიშას ერთგული და ამ პარტიის იდეებისა და ფასეულობათა მატარებელიც ადამიანიც მაშინ გარიგებული ყოფილა და მაშინ დავანებოთ საერთოდ თავი, დავიხუროთ ქუდები და წავიდეთ სახლში და დაუტოვოთ მაშინ ამ კრემლის ნამესნიკს ეს საქართველო, ხო? Ეს აბსურდია, უბრალოდ აი საკმარისია საკმარისია ელემენტარულად მაინც იცნობდე პარტიის მართვის სტრუქტურას. Ახლა თქვენ ხელისუფლებაზე საუბრობთ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ამ ბოლო დროს უფრო საუბრობთ ერთმანეთზე, ვიდრე თქვენზე ქართული ოცნება საუბრობს. Ძალიან საინტერესო განცხადებები კეთდება აი ამ ბოლო დროს ერთმანეთის მისამართით, რომ მიხელ ახლა საუბრობდა თაკოჩარკვიანი არ არის თქვენი პარტიისთვის უცხო, მიხელ სააკაშვილის საკმაოდ აქტიური მხარდამჭერია და ამბობს, რომ ბიატონ Tako Charkoyan, ჩემი მეგობარიც არის ყველაფერთან ერთად, მაგრამ Tako Charkoyani არ არის ამ პარტიის წევრი და Tako Charkoyanმა ისე კარგად არიცის შიდა სტრუქტურა, შიდა პროცესები, როგორც თუნდაც მე ვიცი ან ნებისმიერმა სხვა უშუალოდ ნაციონალური მოძრაობის წევრმა. Ეს კითხვები შეგიძლიათ კიდევ ერთხელ დაუსვათ Tako Charkoyans, მაგრამ მე ჩემი წყაროებიდან, ჩემი უშუალო მონაწილეობიდან, ჩემი მდგომარეობიდან, ჩემი ამდენწლიანი პარტიის წევრობიდან გამომდინარე გეუბნებით და მინდა გავაგებინო თითოეულ მოქალაქეს. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არის დემოკრატიული ინსტიტუცია, სადაც ერთპიროვნული გადაწყვეტილებები უბრალოდ შეუძლებელია, აი სტრუქტურულადაც კი შეუძლებელია. პარტია იმართება კოლეგიალურად და ის პროცესები, რომელიც მიდის ახლა პარტიაში, ეს არის დემოკრატიული პროცესი. Უბრალოდ ერთი რამე მინდა აქვე ვთქვა, რომ ჩვენ ისეთ დროს დაემთხვა ეს პროცესები, როდესაც მთელი ყურადღება ახლა გადართული უნდა იყოს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენაზე და მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით ერთი 10 დღეში, ორ კვირაში, როდესაც სასამართლოს მოუწევს გასაგებია, ბატონ დავი, დაგიბრუნდებით. Მერაბის მინდა შემოვიყვანოს, შემდეგ მოგცემ საშუალებას. დავამთავრებ. Კი ბატონო, ერთი წინადადებით დავამთავრებ და კი ბატონო, რომ სასამართლოს მაინც მოუწევს გადაწყვეტილებების მიღება მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და ზუსტად ამ დროისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და ეს თითოეულ მხარდამჭერს და თითოეულ პარტიის წევრს უნდა ესმოდეს, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იქნება კონსოლიდაცია
და ერთად დგომა და შეიძლება არჩევნები გადასადებიც გამოსვით ეს ბატონო დავით მინდა აი ამ თემაზე ვისაუბროთ ეხლა რატომ რა დროს ეს იყო აი არასწორად საუბრობ არა კი ბატონო არასწორად სვავთ მე რატომ ვსვავ ანზორმელი ამბობდა რომ რა დროს ეხლა არჩევნები არისო პრეზიდენტი გიყვდებაო და რა დროს არჩევნები არა არა მარტო არა მარტო ანზორმელი ამბობდა ეს თავად მიშამაც თქვა უბრალოდ ეს დემოკრატიული პროცესია და ადამიანებს შეიძლება ჰქონდეთ განსხვავებული ხედვები, მაგრამ როდესაც ერს და პარტიას დასჭირდება კონსოლიდაცია, გასაგები ერთი კვირის შემდეგ იყოს, მე დარწმუნებული ვარ, რომ თითეული ადამიანი გადადებს ყველა დანარჩენ საქმეს და გაერთიანდება მესამე პარტია. ბატონი დავითი ამბობს, რომ ახლა დემოკრატიული პროცესები ხდება ნაციონალურ მოძრაობაშიო და თუ საჭირო იქნება ყველა ყველაფერს გადადებსო. თქვენ ძალიან არ გიყვართ, ვიცი, ნაციონალური მოძრაობა ძალიან ბევრს აკრიტიკებთ, მაგრამ რა შეგიძლია თქვათ დღეს რა ხდება ნაციონალურ მოძრაობაში? მოგესალმებით ახო, მივესალმებით თქვენს რომელს დამაყურებელს, მივესალმებით სტუმარს ბატონ დავითს და მადლობა რომ მომეცეს საშუალება რომ ჩავერთო. იცით რა არის, რაღაცა ეხლა რომ ვაკვირდები ამ პროცესებს, ეს პროცესები ძალიან ადრე უნდა დაწყებულიყო, რომ ყოფილიყო ეხლანდელი ხელისუფლების სწორი სამართლებრივი და ზუსტი მიდგომები იმ ყველა საქმესთან დაკავშირებით, რაც შეეხებოდა ნაციონალურ მოძრაობას, საერთოდ როგორც დანაშაულებრივ რეჟიმის გამოცხადებას, მაგრამ ნუ ახლა რასაც ხედავთ, მე აი ხა გვერდიდან ვაკვირდები ხო და ამ ყველაფერს უყურებ. სხვა შორის ბატონმა დავითმა თქვა და თქვენს მითხარით, ეხა აი კითხვა გამიმეორეთ ამ კუთხით, რომ დემოკრატიული ჩვენ პარტიაში ყველაფერი დემოკრატიულად ხდებაო. ეხლა მე გამომივარო თითქოს მე ბატონ მუმლაძეს ხო, მის მათი წევრი რო იყო, რაღაცაა ადვოკატირებ, მაგრამ თქვენ ისეთ რომ მე პოლიტიკური სიმპათიები არც მომლაძის მემართ გამაჩინე და არც არავის მემართ ნაციონალურ მოძრაობის, მაგრამ ობიექტურად მოითხოვს, ეხა მე კითხვა დაუბრუნო ბატონ დავითს, ოღონ არა პასუხი გასაცემად რომ ჩემი დრო არ წაიღოს, უბრალოდ რომ დემოკრატიაზე ლაპარაკობთ, მომლაძე რომელიც გამოვიდა შენობიდან და გახსოვთ თქვენ როგორი ჩვენობა გაკეთა, რომ მას სიტყვი არა დაუპირისპირდნენ, მომლაძე რომელიც სემით, რომელსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ, მომლაძე რომელმაც ჩანაწერები აჩვენა ხო პრესას და მაუწყებლობას თუ როგორ ემუქრებოდნენ იარაღი და ასე შემდეგ. ეს არის ბატონო დავი დემოკრატია და ნაციონალურ მოძრაობა და დემოკრატია რო ძალიან შორს არიან, ეს ჩვენ დიდი ხანია ვიცი. რა შეიძლება ეხლა აი ბრალდება? არა, ჯერ არა. ჯერ არა ბატონო და არა, ბრალდება არ არის. ბრალდება არ არის ბატონო დავით. დავამთავრო და კი ბატონო მოგეცემოთ საშუალება. რა შეეხება ეს დემოკრატიის ნაწილი გასაგებია. რა შეეხება თუ რა ხდება დღეს რა პროცესები მიმდინარეობს? ვახტანგ, ვინ ვინ და შენ ძალიან კარგად იცი ზოგადად რა ფაქტორები, რა სახელი, ვინ არიან მარო მერაბიშვილის სახელი და გვარი და დავით კეზერაშვილის. მე დიდი ბოდიშით ამ შედარებისთვის, მაგრამ აი როგორ არის, ცით მანო მერაბიშვილი რომელიც ძუძუთაც აწოვებდა ხო მთელ პარტიას, ეს იდეოლოგია იქნებოდა, ეს იქნებოდა ფინანსურად შემდეგ. ეხლა უბრალოდ ავტომატურად გაჩნდა ის, რომ შიდა ძალთა გადანაწილება ხდება. მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი თვითონ დაივიწყეს მიხეილ სააკაშვილი. ვინმე მსხვამ კი არ დაივიწყა. თვითონ მიხეილ სააკაშვილის დაივიწყების გამო ქონდა პრეტენზიები მელიასთან. მიხეილ სააკაშვილი საერთოდ არ ხსენებაზე იყო, თვითონ მიხეილ სააკაშვილის გუნდიდან ხსენება. მიხეილ სააკაშვილის ბოლოდ ერთადერთი ნანუკა ჟორჟოლიანი და დედა იცავდა, ხო, სხვა ყველა არაფერ არავინ არ ხსენებდა. ის რომ მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი დღემდე უნდა იყოს მათთვის ესეთი რაღაცა ძალიან დიდი ღუზა, ხო, ამ პოლიტიკური მასში, ეს თვითონ ჩამოკიდეს მიხეილ სააკაშვილის ფაქტორს როგორც ღუზა, მაგრამ მეორე ნაწილია ძალთა გადანაწილება სხვა რაღაცის გამოხდება შიგნით. ხაბეიშვილის ფაქტორი გამოჩენა. მე ასევე კიდე ერთი კითხვა მინდა დაუსვა ბატონ დავიზა, თვითონ გამცეს რას დემოკრატიასთან დაკავშირებით დაუსვა. ხა მეორე, როგორ ფიქრობთ ეხა თქვენ, მე ძალიან მაინტერესებს ბატონ დავით, თქვენ რომელ ნაციონალურ მოძრაობაში ითვლებით ეხა, რომელ გაყოფილში ხართ? ხაბეიშვილის მომხრე ხართ თქვენ თუ მელიას მომხრე ხართ? მოს თქვენივე ამომრჩეველი იმ კითხებს ასაც სვავს და სწორად სვავს სხვათა შორის, თვითონ თქვენივე ამომრჩეველი შეიყვანეთ გაუგებრობაში და დღეს ის ზალთა გადანაწილება რაც თქვენთან მაგ პარტიაში ხდება, ჩემთვის მე არ გეტყვით რომ ეხარ ახან იმიტომ მესე ამაუნება რომ ამ შემთხვევაში პარტია როგორც პარტია ნაციონალურ მოძრაობა არ მომწონს. მე ის არ მომწონს რომ ისევ იმ თქვენთან ზალთა გადანაწილებას, იმ თქვენთან დაპირისპირებას რაც პარტიაში ხდება, ისევ გინდათ გადმოიტანოთ გარეთ ქუჩაში და ეხლა უკვე აი ხო
მოხედავთ, თქვენ ახსენეთ, რომ არაო ბიჭო, ეხაო იმას დაუტოვებთო ქვეყანასო, დაუტოვებთო ამ ქართულ ოცნებასო. აქამდე უნდა დაგეტოვებინათ. Და საქართველოს ქართველი ხალხისთვის ნაციონალური მოძრაობა აქამდე უნდა დაგეტოვებინათ. თქვენ და წესი თქვენ ეს ხელისუფლება რო ყოფილიყო მართლა რეალურად მდგარი სამართლებრივ საწყისებზე, იმ კისებულებებზე, რაც იყო ნაციონალური მოძრაობის მიმართ, აქამდე უნდა დაეტოვებინა პარტიასაც, მიხეილ სააკაშვილსაც, ეს ქვეყანა და ეს რა ქვია ხელისუფლება და ხალხს უნდა მიეცეს საშუალება უკვე რომ ნაციონალური მოძრაობაზე საუბარი აღარ იყოს. გასაგებია, გასაგებია. ეს ისევ თქვენ გინდა და ხო ხედავთ რა ხდება არა? რა დემოკრატიაზეა ლაპარაკი? მე უბრალოდ მიკვირს ამას რომ ამბობ. ბატონ დავით, ბატონი ანზორმა თქვა რამდენიმე წუთის ინტერვიუში ჩემთან რომ თუ შეიძლება ჯერ ჩემ ოპონენტს გავცემ დავით, თუ საშუალებას მოგცემ, განაცხადების სამყარო მგონი მე ვარ და თუ დამასმევინე შეკითხვა ძალიან მადლობელი დაგსჯებით. ბატონ ანზორმა თქვა რომ თუ ნიკა მელია ვერ გახდება პარტიის თავმჯდომარე, ნაციონალური მოძრაობა აუცილებლად დაიშლება. თქვენ ჩემთვის რამდენადაც ცნობილი არის იმ გუნდში ხართ ახლა, სადაც ნიკა მელია არის. თუ ბატონი მელია ვერ გახდება თავმჯდომარე და აღმოჩნდება ისე რომ ბატონი ლევანი იქნება თავმჯდომარე, თქვენ ასეთ პარტიაში დარჩებით პირადად თუ არ დარჩებით? Sakme rashia etsit me piradat ekhla batoni anzoris komentars ver batoni anzoris komentars ver gauketeb sheizle is chveulebrivi kerdzo piria da me vtsvi tveni kandidati iqo zubditchi kho mere ra ekhla adamiania me მომისმინეთ ერთი წუთი თქვენ ეთყობა არა გაქვთ რა პოლიტიკაზე ბატონო მერაბი იმ დონის წარმოდგენები რომ დაუშვათ რომ შეიძლება პარტიის არაწევრი კანდიდატად იყოს რომელიმე უბანზე ახლა ჩვეულებრივი მოვლენაა ხომ მაგრამ იქით გადავდოთ ახლა ეს თემა მე ვთვლი რომ ბატონმა ანზორმა შეცდომა დაუშვა თქვენზე მეტი წარმოდგენა მაქვს მე უბრალოდ ვაცადოთ ვერა. ხო, ნუ დავეტოლებით. ნუ დავეტოლებით ერთმანეთს, ვის რა წარმოდგენა აქვს, მე ესეთი შთაბეჭდილება დამხჭა თქვენს პოლიტიკურ განათლებაზე და რა ვქნა ახლა ბატონო მომიწევით. თქვენთვის კი ბატონო, ეს თქვენი შთაბეჭდილება. მოდით ბატონ ანზორზე მიდავთ შეფასება. ბატონო მერა, ვაცადოთ რომ დაასრულოს. დიახ, შეცდომა დაუშვა ბატონ ანზორმა. დავით, ხო, მე დიდ შეცდომად მიმაჩნია ეს განცხადება ბატონი ანზორის მხრიდან. მე ვთვლი რომ პარტიაში მიმდინარეობს დემოკრატიული პროცესი და რა თქმა უნდა ამისი გაგება ჩვენს ოპონენტებს რა თქმა უნდა არ აქვთ. ბატონ მერაბს რამე რომ მოსწონდეს ჩვენ შიგნით მიმდინარე პროცესებზე ეს სრული კატასტროფა იქნებოდა და ძალიან მიხარია რომ მას აბსოლუტურად არაფერი არ მოსწონს. ესე იგი ჩვენ სწორგზაზე ვდგავართ და ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ რომ სადაც არის დემოკრატიული პროცესი წესები იქ ყოველთვის არის გაძლიერება. თავი არის ღირსეულად გავიაროთ ეს გზა და ხალხის ნება ბატონო დავით ღირსეულად გადის ახლა თქვენი პარტია აი ამ გზას. როდესაც კარგახდის დავიწყებული პოლიტიკოსები ახლა ხედავთ ვანო მერაბიშვილს, დავით კეზერაშვილს, დასამალი არ არის ხოლმე საზოგადოებაში მაინდამაინც არ არის ხალხი მათზე მაღალი წარმოდგენის არც კეზერაშვილზე, არც მერაბიშვილზე და საკმაოდ ბევრი კითხვა არის ძალიან მოკლედ გაქცემთ პასუხს ამ კითხვას. დემოკრატია მათ შორის გულისხმობს აბსოლუტურ გამჭვირვალობას. სანამ ის პიროვნებები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, ღიად და გამჭვირვალეთ, არ განაცხადებენ პრეტენზიას პარტიაში რაიმე საკითხებში ჩართვაზე, სანამ ეს პირები, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ, ღიად და გამჭვირვალეთ არ ჩაერთვებიან პოლიტიკაში, მანამდე ჩემთვის ისინი როგორც პოლიტიკური აქტორები არ არსებობენ და არც დაუშვებ, აი მე პირადად დავით ნებიერიძე კატეგორიული წინააღმდეგი ვიქნები, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართვაში კულუარული მართვის ელემენტები შემოვიდნენ და უფრო შემოვიდეს და უფრო მეტიც 10 წელიწადია ვებრძვით ზუსტად იმას რომ ქვეყანა იმართება არაფორმალურად და ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რომ ჩვენ პარტიაში დაუშვებთ რაიმე დოზით არაფორმალურად ხედავთ რომ ნახევარი პარტია იქით არის პარტიის წევრები
ნახევარი ეგ ჯერ არავის არ დაუდგენია ამას გამოამჟღავნებს არჩევნები თუ აღმოჩნდა ისე რომ წააგეთ ეს არჩევნები თქვენ ბატონ დავით წეღანაც ეს კითხვა დავსვი ვის ხელში აღმოჩნდება თქვენი პარტია იცი თქვენ ვის გუნდში ხართ ვის ხელში აღმოჩნდება თქვენი პარტია ბატონო ჩემო ვი რომელმა კანდიდატმაც არ უნდა გაიმარჯვოს მერწმუნეთ რომ მხოლოდ თავმჯდომარის გადარჩევა კი, თავმჯდომარე მნიშვნელოვანი ფიგურაა, მაგრამ პარტიის მართვა არ ხდება ერთპიროვნულად. ნიკა მელია დარჩება თავმჯდომარედ თუ ახალი თავმჯდომარე იქნება. ანუ შესაძლებელია გადანაწილების ჯამი არ შეიცვლება. არა. Ნუ უტრირებთ ახლა, ესე არ არის. ვინც არ უნდა იყოს თავმჯდომარე, მას მოუწევს კოლეგიალურ მართვაში თავის ჩართვა. Რა თქმა უნდა, თავმჯდომარის პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ პარტია იმართება კოლეგიალურად. შესაბამისად, თუ თავმჯდომარე, ახალი თავმჯდომარე თუ ესე იყო ბატონო დავით, კოლეგიალურად იმართებოდა და ყველაფერი წესრიგში ჰქონდათ, თუ მარტში ისედაც არჩევნები იყო, რატომ ატყდა ეს ამბავი? თუ კოლეგიალურად იყო, დემოკრატიულად იყო ყველაფერი, რატომ არის ეს ამბავი? შეიძლება რომ ამისად ახოცოთ ერთმანეთს ამ პარტიაში და ძალიან კარგი შეკითხვაა და ძალიან მარტივად გაგცემთ პასუხს. მიზეზები შეიძლება იყოს მრავალფეროვანი, ახლა ჩამოთვლას ნუ დავიწყებ. მაგრამ ზუსტად დემოკრატია გულისხმობს იმას, რომ ნების მიზეზების მიუხედავად დადგება თუ არა ასეთი საკითხი დღის წესრიგში, უნდა იქნეს გამოყენებული დემოკრატიის მთავარი ინსტრუმენტი, არჩევნები. იმიტომ რომ შეიძლება ჩემ გავთხოვე ძალიან მე ბატონო ვახტანგ. შეიძლება დავამკვირდეთ ერთი წინადადებით დავამკვირდეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ არ მოხდა ამ დემოკრატიული ინსტრუმენტის გამოყენება, აი ზუსტად მაშინ შეიძლება პროცესები წავიდეს არადემოკრატიული მიმართულებით. რისი პრევენციაც მოვახდინეთ და პარტიაში დაინიშნება ახლა არჩევნები აბსოლუტურად გამჭვირვალე დემოკრატიული და თავად ამომრჩეველი გადაწყვეტებით იქნება ნაციონალურ მოძრაობაში თქვენი ანალიზი როგორი არის? საითმირის ახლა ეს პარტია, თქვენ ეთანხმებით ანზორმელიას, რომ შესაძლებელია საერთოდ დაიშალოს ეს პარტია? ვახო, როგორი სიტუაციაა, იცი? არ მინდა მე ხარ რაღაცა ისევ ბატონ დავითას შევდე პოლემიკაში, თუმცა ორივე კითხვაზე მან პასუხი არ გამცა. მე არც მინდა ეხლა რო თქვა კიდე დაუბრუნოთ კითხვას, როცა დემოკრატიაზე საუბრობს, უნდა ეთქვა. არა ბატონო, იმ ბიჭის თემა მულაზე პარტიაში როცემას და გამოიტანოთ. კითხვებს არ არის, დავით ვაცადო და ხო დაგეშვიდოთ ეს ბლოკს და მოსულოთ. გაგცემთ ბატონო დავით, მიშა საშუალება მე გასახარო რომ დაასრულოს თავისი აზრი. არა, კი ბატონო, უბრალოდ მე ნუ დამადანაშაულებს, რომ თითქოს მე გავექეცი კითხვებს. არა, ძალიან არა, მე მქონდა მცდელობა რომ გამეცა პასუხი, მაგრამ წამყვანმა კატეგორიულად გამაჩერა და სხვა კითხვები დამისვა. გასაგებია ბატონო დავით. ასე რომ ბრალდებას ჩემსკენ ნუ გამოუშვა. მეორე კითხვა ასევე. მეორე კითხვა ასევე იყო, თქვენ რომ გუნჩი მოიაზრებით, ხო, თქვენ რომ გუნჩი მოიაზრებით, ესეც არა თქვით, მაგრამ თავარი არის, ცი? ჩვენ ხო იცი ვახო რა მოხდება. ვანო მერაბიშვილი თავისი ხასიათით, როგორც გამოირჩეოდა ყოველთვის, კაცი რომელიც გვამების მაძიებელია, ეხლა შიგნით ძალიან ბევრს, სუსტად ამ სიტყვის მნიშვნელობით, დააპანჩურებს, მეორე პანჩურს იხმარს კეზერაშვილი, ფაქტიურად ამ პარტიაში რო კრიზისია, რომელ დემოკრატიაზე, ბატონო მერაბ, მოდი რა პოლიტიკური კატეგორიებით ვილაპარაკოთ და შეთქმულების თეორიებით და ჭორებით ნუ ვილაპარაკეთ. ბატონო დავით, მე იმედი ვაქცეთ მაყურებელს. ბატონო დავით, ძალიან გთხოვთ რა, ყველამ კარგად იცის რა მოხდება რა. მაყურებელს ვცემ ზუსტად პატივს. აი, საიდან იცის? შესაბამისად, პოლიტიკური კატეგორიებით ვილაპარაკოთ. ძალიან ახლა ჭორების დონეზე ნუ დავიყვანოთ. პოლიტიკური კატეგორია თქვენ არ გამეცით. თქვენ პოლიტიკურად მე მეუნე ბიჭორიო, თქვენ პარტიაში ნახეთ რა ხდება. თქვენ პარტიაში მე მეუნე ბიჭორებიო, თქვენ პარტიაში ნახეთ რა ხდება. მიდის ის პროცესები, რომელიც გამოიტანეთ და გესიზმრებათ. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან საერთოდ არ გესმის პოლიტიკაზე დაყვეთილები. რა არის დემოკრატიული პროცესი? ვასაუტარეთ რა, ზაიხა, ვახო, დიდი ბოდიში რა. ვანო მერაბიშვილი დააპანჩურებს მათ ნახევარზე მეც, არ გამიკურდება რომ ანზორმელიაც
თავისი პატარა მელია და დიდი მელიას მიაყოლოს კეზერასული რასაც იზავს აგერ ნახავთ ფაქტიურად ძუძუზე ვიც იყვნენ ორივე ძუძუ ჩაეხსნებათ და მან დახდება პროცესები რომელიც აქამდე უნდა მომხდარიყო საქართველოს უმეტესობა მოსახლეობამ დიდი ხნის ადრე უნდა დაესვენათ ნაციონალურ მოძრაობიდან და ეს ახლა ბუნებრივად ხდება გვიან ესე იგი ჩვენი პარტია სორგზაზე დგას რაღაი ბატონი მერაბი ასეთი კრიტიკულია ჩვენ ზიმართ პარტია სორი მიმართულები სორგზაზე კი არ ეს ინდიკატორია ქერო ღირსებაზე ლაპარაკობ ეს ინდიკატორია როდესაც ბატონი მერაბი ასეთ ანალიზს აკეთებს რომელიც ღირსეული ნაციონალური პარტია სორი მიმართულებით ქო უღირსებო სააკაშვილიდან ბატონო მერა, მე თქვენთვის შეურაცხყოფა არ მომიყენებია, მაგრამ თქვენ იმდენად გაბიო ადამიანი ბრალდებას გავიმერ შეიკავე, შეურაცხყოფა მოყენებაზე გადახვევა. მადლობა, მადლობა.